ვილჰელმ ჰაუფი. ყმაწვილი ინგლისელი. მე-6 ნაწილი. დაიწყო მეორე განყოფილება. ქალაქის მუსიკოსებმა კიდევ დაუკრეს ცოტა ხანს. ბურგომისტრი და მისი ქალიშვილი ყმაწვილ კაცთან მივიდნენ. ნოტები გადასცეს და უთხრეს. მუსიო, ინებებთ დუეტის შესრულებას. ყმაწვილმა კაცმა გაიცინა, კბილები გააღრჭიალა, მერეზეზე წამოხტა და ნოტების პულტისაკენ გაემართა. მამაშვილი უკან გახვა. მთელი საზოგადოება მოლოდინში გაინაბა. ორგანისტი საქმეს შეუდგა და ინგლისელს ანიშნა და იწყეო. უცხოელის ძმის წულმა თავისი დიდი სათვალეებიდან ნოტებში ჩაიჭყიტა და საზარელი ყურთასმენის წამღები ბგერები ამოუშვა. ორგანისტმა შეხყვირა. ორი ნოტით დაბლა, ძვირფასო სი უნდა იმღეროთ, სი, მაგრამ იმის მაგივრად, რომ სი ემღერა, ძმიშვილმა ფეხსაცმელი გაიძრო, ორგანის თავში ესროლა და მუსიკოსის პარკსაც ბდღვირი აუვიდა. ბურგომისტრმა ეს რომ დაინახა, გაიფიქრა. ოჰო, ახლა კი წამოუარა ფიზიკურმა სიანცემო. ის კუპა მისკენ, კისერში წავლო ხელი და ყელსახვევი ოდნავ შეუხსნა. მაგრამ ამის მერე კიდევ უფრო გადაირია ყმაწვილი. გერმანულად კი აღარ ლაპარაკობდა, ყველასათვის გაუგებარ ენაზე დაიწყო ბურდღუნი, თან ხტუნვას მოხვა. ამ არასასიამოვნო მდგომარეობამ ბურგომისტრი სასოწარკვეთილებაში ჩააგდო. გადაწყვიტა ყელსახვევს საერთოდ შევუხსნი, იქნებ ჭკუაზე მოვიყვანო, მაგრამ მოაძრო თუ არა ყელსახვევი, ბურგომისტრი ადგილზევე გაქვავდა. ინგლისელს მთელი კისერი მუქი ყავისფერი ბალნით ჰქონდა დაფარული. ახალგაზრდამ სულ აიწყვიტა თავი. უცნაური ნახტომებით იწყო სირბილი. გაქათქათებულ ხელთათმანიანი ხელი თმაზე გადაისვა და ჰოისა ოცრებავ. თავზე თურმე პარიკი ჰქონია. ეს პარიკი მან ბურგომისტრს ესროლა სახეში. ყმაწვილს თავი ყავისფერი ბალნით ჰქონდა დაფარული. შეშლილივით გადაურბინა მაგიდებსა და მერხებს, გადააბრუნა პიუპიტრები, გადათელა ვიოლინოები და კლარნეტები. დაიჭირეთ, დაიჭირეთ, გაჰკიოდა გააფთრებული ბურგომისტრი. გაგიჟდა, დაიჭირეთ. მაგრამ მისი დაჭერა ძნელი საქმე იყო. რადგან ამ საოცარმა არსებამ ამასობაში ხელთათმანები გაიძრო და თითებზე წამოზრდილი ბჭყალებით ხალხს სახეებს უკაწრავდა. ბოლოს ერთმა გაბედულმა მონადირემ მოახერხა მისი შეპყრობა. ორივე ხელი გაუკავა. ახლა იგი ფეხებს გააფართხალებდა, თან ხრინწიანი ხმით იცინოდა და ყვიროდა. უცხოელის ძმის წულს ხალხი შემოეჯარა. ყურადღებით ათვალიერებდა უცნაურ ყმაწვილ ბატონს, რომელიც ახლა ადამიანს სრულებით აღარ ჰგავდა. ამ არსებას კონცერტზე მოსული სწავლული ნატურალისტიც მიუახლოვდა, რომელსაც თავის კაბინეტში ბევრი ჰქონდა სხვადასხვა ცხოველის ფიტული. როცა სულ ახლოს მივიდა და დააკვირდა, გაოცებულმა წამოიძახა. ღმერთო ჩემო, პატივცემულო ბატონებო და ქალბატონებო, როგორ დაუშვით ეს მხეცი თქვენს კეთილშობილ საზოგადოებაში? ეს ხომ მაიმუნია, ჰომო ტროგლოდიტა ლინე. ახლავე მოგართმევთ 6 ტალერს, ოღონდაც დამითმეთ. ჩემი კაბინეტისთვის სწორედ მისი ფიტული მჭირდება. ეს რომ გაიგონეს, გრიუნ ვიზელელები სახტად დარჩნენ. რაო? მაიმუნი? ორანგუტანი ჩვენს საზოგადოებაში? იძახდნენ ისინი და გაოგნებულები ერთმანეთს შესცქეროდნენ. თვალსა და ყურს არ უჯერებდნენ. მამაკაცები გულმოდგინედ ათვალიერებდნენ ამ არსებას, მაგრამ ეს ჩვეულებრივი მაიმუნი მაიმუნადვე რჩებოდა. კი, მაგრამ როგორ მოხდა ეს? წამოიძახა ბურგომისტრის ცოლმა. განა ეგ არსება არ მიკითხავდა თავის ლექსებს? განა სხვა ადამიანებივით ისიც არ სადილობდა ჩვენთან ერთად? აბა, ხარს უბამდა ექიმის ცოლი. განა ეგ არ მიირთმევდა ხოლმე ჩემს ოჯახში ყავას? განა ეგ არ ესაუბრებოდა ჭკვიანი კაცივით ჩემს მეუღლეს და თან თამბაქოს აბოლებდა? სად გაგონილა ასეთი ამბავი? განა ეს შესაძლებელია? იძახდნენ მამაკაცები.
ნუ თუ ეგ არ თამაშობდა ჩვენთან ერთად კეგლის და ტოლ ამხანაგივით პოლიტიკაზე არ გვეკამათებოდა? რა სათქმელია, გაიძახოდა ყველა ერთად. ხომ ეგ იყო ჩვენს მეჯლისებზე რომ ცეკვავდა? მაიმუნიო? მაიმუნი. ეს ჯადოქრობა? სწორედ რომ ჯადოქრობაა და სატანის სტუნება, თქვა ბურგომისტრმა. მერე კი უცხოელის ძმის წულის, ანუ იგივე მაიმუნის ყელსახვევი მოიტანა. შეხედეთ, აი ამ ყელსახვევშია მთელი ჯადოქრობა, რომელიც ჩვენს თვალში მას თავაზიანს ხდიდა. ამ ყელსახვევში ელასტიკური პერგამენტია ჩაკერილი, რომელზეც სხვადასხვა უცნაური ნიშნებია დაწერილი. მე მგონი ლათინური უნდა იყოს. ვის შეუძლია ლათინურა წაკითხვა? ობერ პასტორი, ეს განსწავლული კაცი, რომელსაც ხშირად წაუგია ჭადრაკი ამ მაიმუნთან, პერგამენტს დააკვირდა და თქვა: ეს ლათინური წარწერა ასე უნდა ვთარგმნოთ: სასაცილოა მაიმუნი ჩვენი, ვაშლის ჩაკბეჩა ძალიან შვენის. დიახ, დიახ, ეს ნამდვილად მისნური წარწერა და ამის მომგონი სამაგალითოდ უნდა დაისაჯოს, დაასრულა ობერ პასტორმა. ბურგომისტრიც იმავე აზრისა იყო და მაშინვე უცხოელის სახლისაკენ გაეშურა. ყველა იმ აზრს ადგა უცხოელი ჯადოქარი უნდა იყოსო. ქალაქის ექვს ჯარისკაცს მაიმუნის მიჰყავდა, რადგან უცხოელი ახლავე უნდა დაეკითხათ. სეირის საყურებლად უამრავი ხალხი მოაწყდა უკაცრიელ სახლს. დააკაკუნეს კარზე, ზარსაც ჩამოკრეს, მაგრამ ამაოდ პასუხი არავინ გასცა. მაშინ გაცოფებულმა ბურგომისტრმა ბრძანა სახლის კარი შეამტრიეთო. არც იქ დაუხვდათ ვინმე. ხარახურის გარდა ოთახში ვერაფერი ნახეს. უცხოელი მიწამ ჩაყლაპა თითქოს. მის საწერ მაგიდაზე კი ბურგომისტრის სახელზე ერთი დიდი დალუქული წერილი იდო. ბურგომისტრმა წერილი მაშინვე გახსნა და წაიკითხა: ჩემო კეთილო გრიუნვიზელელებო, მე უკვე თქვენს ქალაქში აღარა ვარ. ალბათ მიხვდებოდით, რა ჯიშის და მოდგმისაა ჩემი საყვარელი ძმის წული. და ეს ხუმრობა, რომლის ჩადენის უფლება ჩემს თავს მივეცი, ჭკუის სასწავლებელ მაგალითად გამოგადგეთ. უცხოელს, რომელსაც თავის ნებაზე სურს ცხოვრება, ნუ აიძულებთ თქვენ საზოგადოებაში შემოსვლას. თვითონ მე თქვენს გაუთავებელ ჭორიკნობას, სასაცილო წესჩვეულებებსა და უბადრუკ ყოფაში მონაწილეობის მიუღებლადაც კარგად ვგრძნობდი თავს. ამიტომაც აღვზარდე ახალგაზრდა ორანგუტანი, რომელიც თქვენ ჩემი შემცვლელივით შეიყვარეთ. კარგად ბრძანდებოდეთ და შეძლებისამებრ გამოიყენეთ ეს მაგალითი. გრიუნვიზელელები საქვეყნოდ შერცხვნენ. თავს იმითღა ინუგეშებდნენ ყოველივე, რაც მოხდა არაბუნებრივი ძალების ბრალიაო. მაგრამ ყველაზე უფრო გრიუნვიზელის ახალგაზრდებს რცხვენოდათ. რცხვენოდათ, რა კი თურმე მაიმუნს ბაძავდნენ. ამიერიდან მოკიდებული სტუმრათუ სახლში ისინი წესიერად იქცეოდნენ, სდუმდნენ, ვიდრე რაიმეს არ კითხავდნენ. გადააგდეს სათვალეებიც და ძველებურად ზრდილნი და მოკრძალებულნი გახდნენ. თუ კი რომელიმე მათგანი კვლავ ჩაიდენდა სასაცილო უზრდელურ საქციელს, გრიუნვიზელელები ამბობდნენ: ნამდვილი მაიმუნიაო. ის მაიმუნი კი, რომელმაც ესოდენ დიდხანს ითამაშა ახალგაზრდა ბატონის როლი, სწავლულ ნატურალის გადასცეს. მაიმუნი მეცნიერს ეზოში ჰყავს გაშვებული, აჭმევს, ასმევს და როგორც განსაკუთრებული იშვიათობას ყველა უცხოელს უჩვენებს. ამ ეზოში მისი ნახვა დღესაც შეიძლება. დასასრული.